აკლანები მიდიან ცხენის დასაჭერად. დაიჭერენ ცხენებს. შოთიკო მიეჭრა მას. შოთიკო. მან ვერ უბედავს დაჯდომას, ირევა. უი უი უი, სულელი, სულელი. აა მოატკიფინეს ბიჭებმა მერსედესის ცხენი. ჭები გაი. იჰა. თუიანია ძმა, ვოჩერდები, ჩერდები. მოდი აბა ვცადოთ. ცხენი ჩა, რა ვიდა თავდაღმართი არ ცადო თუ ძმა. აა რასი ფიშოთო. ირევა, ირევა. რო ჩაობათ, ბაწაში დამიკავე და მე პროსა შევიძები თავიდან რა. რო რამე დაიკავე და განმოხტე. ლეგია გაიჭვიენ ცხენი. გიო. ეს გახენილია ძმა.